მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე. მისი ნაბიჯები თქვენკენ. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე. ნაბიჯების გადმოთქმაზე თქვენკენ, ურთიერთობის აღდგენაზე. ნახოთ მისი ფიქრები როგორია. თქვენს მიმართ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. როგორი ადამიანი ხართ მის გულში? რას ფიქრობს თქვენზე, ხო? საინტერესოა. ნახოთ აბა, მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები, ნახეთ როგორი სურვილია მისი თქვენთან შეხვედრის, თქვენთან დაბრუნების. უზარმაზარი სურვილი აქვს თქვენთან ერთად ყოფნის. თქვენს მიმართ ყველანაირად უნდიხართ. აი ნახეთ, ეს ურთიერთობა მოიაზრება რაღაც ძალიან ისე სერიოზულ ურთიერთობად. პიროვნება, რომელიც სერიოზულად გიყურებთ, მისთვის ძვირფასი ხართ. ძვირფასი. აბა ნახოთ შემდეგი არკანი. თქვენი შეხვედრა. მისი ნაბიჯები იქნება თქვენკენ, მაგრამ ვერ გეტყვით რომ დღეს, ხვალ, ზეგ, მაგრამ იქნება აუცილებლად. ურთიერთობა, რომელიც მოითხოვს აი ასეთ დისტანცირებას რაღაც პერიოდი და შემდეგ ისევ შეხვედრას. ეს იქნება განახლება თქვენი ურთიერთობის. ეს იქნება, ეცით რა, აი ეს ცირეხნიანი თქვენი დაშორება ერთმანეთის გაცნობაში დაგეხმარებათ. უკეთესად გაიცნობთ ერთმანეთს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ძალიან განცდებშია, ძალიან ენატრებით, რაღაცას ნანობს თქვენს მიმართ, რაღაცას ნანობს. რაღაცაი თითქოს დანაშაული შეგრძნება აქვს. და თავისთავად ვერ პატიობს. მისთვის როგორი ადამიანი ხართ? არ ვაკონკრეტებ. ქალზე ვსაუბრობ თუ მამაკაცზე, გესმით? არ ვაკონკრეტებ. თუ მამაკაცი მისმენს, მაშინ მისთვის საყვარელ ქალზე შეუძლია იფიქროს ეს ინფორმაცია. შეუძლიათ ორივე სქესის ადამიანმა უყუროს ამ ვიდეოს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. როგორი ადამიანი ხართ მის თვალში, მის გულში? აქ ჩანს სამართალი. აბა ვნახოთ, რაღაცა დაფარული ინფორმაცია, ხო? აბა ვნახოთ, რას ფარავს ეს ფარდა, ფარდის მიღმა არის რაღაც ესეთი ინფორმაცია. აბა ვნახოთ ჩვენ, როგორი ადამიანი ხართ მისთვის? შეიძლება ითქვას, რომ უცნობი ადამიანი ხართ, კიდე ბოლომდე ვერ გაგიცნოთ ბოლომდე. და აი ცდილობს, რომ რაღაცნაირად გაიგოს აი ეს, რაც მოხდა, უნდიხართ თუ არა და დაგთმობთ თუ არა ადვილად, გესმით? თქვენ რომ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, გამოგეკიდებათ თუ არა? და აი მოკლედ აი ასეთი ნიუანსები გაინტერესებთ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ გრძნობები მის მიმართ, თქვენ არ გინდათ მისი დაკარგვა. ეხლა თქვენი ფიქრები ამ პიროვნებაზე, აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები. თქვენ მზად ხართ, რომ ხელახლა დაიწყოთ ფლირტი, სიყვარულის ურთიერთობაც ნოლიდან დაიწყოთ. და ფიქრობთ კიდევაც, რომ რაღაც ესეთი საჩუქარი გააკეთოთ და მიხვიდეთ, ან რაღაც სასიყვარულო მესიჯი გაუგზავნოთ და ასეთნაირად გული გაუყაროთ და აგრძნობინოთ, რომ თქვენ გინდათ ამ ურთიერთობის აღდგენა. აბა ვნახოთ ახლა, რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანი ხართ თქვენ მისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ხართ, კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ნახეთ თან რას ფიქრობს თქვენზე. თქვენზე ფიქრობს, რომ თქვენ მას ართმევთ ენერგიას, რომ რაღაც მის ცხოვრებაში შეიჭერით, როგორც ენერგიების აი დესტრუქცია, ვისაც შეუძლია, ხო, რაღაცა ნერვიულობა შეიტანეთ მის ცხოვრებაში. რაღაცა ფიქრობს ხანდახან, რომ დაუძაბეთ ცხოვრება და ასე შემდეგ. და ვნახოთ აბა, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. მისთვის თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ, ძალიან.
და მზად არის რომ ნაბიჯი გადმოდგას. უთქვენოთ როგორ იქნება? უთქვენოთ იქნება აი ასე მოწყენილი. ფინანსური მდგომარეობა კარგი აქვს, მაგრამ უთქვენოთ იქნება მოწყენილი. შეიძლება ითქვას რომ აი არაფერი არ გაახარებს, იცით, რაღაცა პერიოდი, ნუ დრო ყველაფრის მკურნალია. შეიძლება მე გადაგივიწყოთ, მაგრამ აი კაი ხანი გაგრძელდება აი ეს ნოსტალგია მისთვის. Ну, შეიძლება სხვასთან ვერც იურთიერთოს, გესმით? Ვერც იურთიერთოს, ხო, აი ესე. ეხლა მე მაინტერესებს. მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. რაღაცა მცდელობაშია ეს ადამიანი. ფიქრობს, გამოსავალს ეძებს. თითქოს ეწინააღმდეგება რაღაცა ბარიერებია, რაღაც პრობლემებია, რაღაცები ახსენდება და იცით, აი ამის გამო თავს იკავებს. მოკლედ იბრძვის ეს ადამიანი, რომ რამინაირად აღადგინოს ეს ურთიერთობა, რაღაცნაირად გამოასწოროს თავისი ჩადენილი თუ ნათქვამი თუ რაღაცა. ძალიან ნანობს, განცდებშია, ფაქტიურად განცდებშია ადამიანი. რამდენად მოიაზრება ეს ურთიერთობა, როგორც აი სერიოზული ურთიერთობა, აბა შევეკითხოთ. ნახეთ. ეს ურთიერთობა სერიოზულად მოიაზრება. საკურთხეველი ჩანს აქ, მე მგონი ხედავთ, ხო? სერიოზულ ურთიერთობად მოიაზრება ეს თქვენი ურთიერთობა. არ არის გამორიცხული, რომ თქვენი დაოჯახება მოხდეს. არ არის გამორიცხული. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ახლა დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა ამ ეტაპზე, აი რაც ხდება ახლა თქვენთან, ამ ეტაპზე დაოჯახებაზე საუბარი არა. დაოჯახების საუბარი არ არის. ჯერ რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს, რაღაცები უნდა მოხდეს და აი მერე შეიძლება. მაგრამ ისე საერთოდ ზოგადად ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც სერიოზული ურთიერთობა, სერიოზული. აბა ისურვებდით თქვენ ამ პიროვნებას მეუღლეთ, აბა ნახოთ როგორ უდგებით თქვენ ამ საკითხს, აბა ისურვებდით ამ პიროვნებას მეუღლეთ. მე არ ვიცი ხო თქვენ რა დაანახეთ ამ როგორი ხასიათი აჩვენეთ თქვენ აი ამ თქვენს პარტნიორს, მაგრამ ეს პიროვნება რაღაც თქვენ იხევთ უკან იხევთ თქვენ, იცით? თითქოს არ გინდათ რაღაცა პერიოდი მისი დაბრუნება. აი თქვენთვის თითქოს ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც წარსული, იცით? და დარწმუნებული ხართ, რომ არა, ეს გავიდა თქვენი ცხოვრებიდან და მორჩა, რომ ის აღარ დაბრუნდება თქვენ ცხოვრებაში, ხო? მაგრამ ნახეთ, კარტი ამბობს სულ სხვა რამეს. ამპიროვნებას უნდა ხართ, ამპიროვნებას უნდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ თქვენ არ გინდათ, თქვენ იკავებთ თავს. იმიტომ რომ თქვენ რაღაცა ჩაიხვიეთ ეს სიბრაზე გულში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ არ გინდათ ეს პიროვნება. აბა ნახოთ, დიდი ბედნიერების მოვარდნა, სიხარულის მოვარდნა. აი ამ ბედნიერებას განვითარება სჭირდება, ჩემო კარგებო. თუ არ განავითარებთ, ხო? ეს შეწყდება, ეს ტალღა, ეს ბედნიერების ენერგოინფორმაციული ველი შეწყდება და არ განვითარდება, გესმით? თქვენს ხელთ არის ეს განვითარებაც და შეწყვეტაც. თუ გინდათ განავითარებთ, თუ გინდათ შეწყვეტავთ. ამიტომ რაზე მაქვს საუბარი ისე? აი ნახეთ, უნდა განავითაროთ. ეს არის დაწყება, ეს არის ტულზი, ეს არის პირველი არკანი, ყველაფრის დასაწყისი, ყველაფრის თავი და თავი. აქ ჩანს ურთიერთობის დაწყება ახლიდან. ტარო გირჩევთ ამას, რომ მიეცით მას შანსი. მიეცით შანსი და ე აღადგინეთ ურთიერთობა. აი ნახეთ, ეს ურთიერთობა არის განვითარებადი, ტრანსფორმაციას განიცდის, გესმით? ორი სულის აი ურთიერთგაცლა გზნობების ნახეთ და სამკუთხედი, ტრანსფორმაცია, განვითარება. მთავარანგელოზის ხარდაჭერა გაქვთ და მფარველობა ამავე დროს და ყველაფერი კარგი ჩანს აქ. ემოციების გარეშე ეს ურთიერთობა არ არის, მოკლედ ორივე ემოციებში ხართ, ძალიან ღრმა ემოციებში. ყველაფერი კარგად იქნება, თქვენზეა დამოკიდებული.
ამ ურთიერთობის გაგრძელებაც, ამ ურთიერთობის შეწყვეტაც და ამ ურთიერთობის განვითარებაც. თქვენ ორზეა დამოკიდებული. არის პერსპექტივა, რომ ეს ყველაფერი დაოჯახებით, დაგვირგვინდეს, არის ამისი პერსპექტივა. მთავარია თქვენი სურვილი იყოს. ისიც არის, ახლა რას გირჩევთ ტარო? ტარო ახლა რას გირჩევთ? ეს არის მშვიდობიანი ურთიერთობა, ზოგადად საერთოდ რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და თქვენ კარგად უნდა შეისწავლოთ ერთმანეთი და აბა ვნახოთ, აი ამ პერიოდის გასვლის მერე როგორ ხედავს ტარო თქვენ ორის ურთიერთობას. აი ნახეთ, მოზეიმი ადამიანები. აქაც უკან, ნახეთ, უკან დგანან ახლობლები, ზეიმობენ ორი ადამიანი, ზეიმი. ეს არის მიზნების მიღწევა, ეს არის სურვილების ასრულება. უკან ტაძარიც ჩანს. მე მგონი ხედავთ, ხო? უკან ტაძარიც ჩანს. ესე იგი, აქედან შემიძლია მე იმის დასკვნას გამოტანა, რომ უკვე მეორედ ამოვიდა ეს ინფორმაცია, პერსპექტივა დაოჯახების არის დიდი. აი ესე შემოკარგება, მშვენიერი ინფორმაციაა, ხო? შენიერი ინფორმაცია, ვისაც გაინტერესებთ მისი ნავიჯების გადმოდგმა თქვენკენ. ეს აქ არ მითქვამს მე ქალზეა ეს გაშლილი თუ მამაკაცზე. მიყურებენ მე მამაკაცებიც და ქალბატონებიც, რომელიც მიიღებს თავის თავზე, აი მისი იყოს. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა. ჩვენი არხი გამოწერილი აქვს უკვე 7000 ადამიანზე, მეტ ადამიანს და უკვე 7000 რამდენია 500 მგონი, 7500 გამომწერია უკვე. რისთვისაც დიდი მადლობა თქვენ შემოკარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმენთ. ფაქტიურად ჩემთან ერთად ხართ. მე ვსაუბრობ თქვენ მისმენთ. დიდი მადლობა ამისთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებათ. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე წამოყენებულ თემაზე გაიშლება ტარო და მიიღეთ ინფორმაცია. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.